ის არხი რადიო იმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად И дартхал მოგესალმებით. მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ პლატფორმაებზე IMEDIJ-ში, myvideo.ge, ასევე magti.ge ტელევიზიაით, 53 არხზე და რადიო IMEDIJ-ის Facebook გვერდზე. ჩვენ დაუბრუნდით სტუმართან ერთად, ეთნოლოგი როზეთა გუჯაძეანი შემოგვიერთა. მოკლედ მთელი ამბები ატეხილი, ოღონდ არ ვიცი რატომ მოხდა ამ თემის ამ კუთხით გაშლა და საერთოდაც რა დააშავეს ადამიანებმა, ვინც ჩართულები არიან, ქვეყნის

საკუთარი წარმატების წინ წამოწევის საქმით და რატომ არ უნდა შეფასდეს ის რაც ჩვენ თავად ძალიან მოგწონს და გويამაყება და არ ვარ თხოვმე როგორც წესი უარზე ამ თქვათ ჩამონათვლიდან შორს ნამდვილად არ გვითნობთ თავს ვისაუბროთ ამ ყველაფერზე და მithუფრო თუ რაიმე სასაკეთო გაკეთება ამ კუთხით ეს რაღაცნაირად არ მოგვეწონოს ნუ მიმიხთთ ალბათ საუბარია იმ თემაზე, რომელიც ბოლო დღეები არის აქტუალური, ბატონების რიტუალს, ასევე თველის, მცხეთურ ღვეზელისა და აფხტის ხინკლის დამზადების ტრადიციას არામატერიალური ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ა ჩვენ ყავს სპეციალისტი გადაცემაში სტუმრად, რომელიც გაგვარკვევს რას ნიშნავს ეს, თუმცა მე მანამდე გეტყვით, რომ არામატერიალური კულტურული მემკვიდროებათ მიჩნिए ზეპირი გამოცემები, მიიქნევა ტრადიციული მუსიკა, ცეკვა, რიტუალები, ფესტივალები და ხალხური რეწვა. და საერთოდ რა კრიტერიუმები შეიძლება გაიზარდოს არામატერიალური კულტურული მემკვიდროების ეგლებს ჩამოთვალე, ამ თემაზეც ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. მოგესალმებით გალოტონ როზე და მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ცოტა შორიდან დავიწყოთ, რას ნიშნავს არામატერიალ კულტურა რომ აღхსნათ, რა კულტურებს საერთიანებს და რა მოთხოვნაა იუნესკოს მხრიდან, რომ მათ ნუსხაში მოხდეს კულტურის არામატერიალური გამოვლენები. გმადლობთ. გმადლობთ, რომ ამ შვიდი დიალოგის საშუალება მოგvecით ძალიან დიდი მართლაც საზოგადოებრივი ინტერესი და ის ერთგვარი ახშფოდებისტალღა, რომელმაც ლამის წაგულეკა გარკვეულ ჯგუფთან მხრიდან ესეც ფიქრობ არამათი а агрессия, გამოწეული არის ალბათ ნაკლები цоდნით sakitkhis shesakhheb da madloba rom memmetsema martivad ushasheloba visa ubrut zogadat aiam konkretuli segmentis shesakhheb sopliyo kulturul memgvidreobashi 2000-iani zilebidan telim soplios atvis gansakutrebit aktualluri gakhda martivad rom tkvat is rasatskvia etnografia ანუ ამათუ იმ ეთნოსის, ეთნიკური ჯგუფის, სოციალური ჯგუფების ტრადიციული ყოფა და კულტურა. და ზოგადად სამყაროს ნაირგვარობა, მრავალფეროვნება გახდა მნიშვნელოვანი მსოფლიოსათვის. ამან შეცვალა გარკვეულწილად 유네스코ს მსოფხედვაც. ამას დიდი ხანია მსოფლიო შეთნოანთროპოლოგები დაჟინებით ამბობენ რომ კულტურის ნებისმიერი ფაქტი არის მნიშვნელოვანი, თუმცა ის მის კონკრეტულ სოციო-კულტურულ კონტექსტში, რადგანაც არსებობს მასა, აქვს სოციალური დატვირთვა და შესაბამისად ყოველი ფაქტი არის დადებითი კუთხით შესაფასებელი. მაგას ჯერ კიდევ როდის ამბობდა ჩვენი დიდი პოეტი რომ სამყარო გვაქვს უთვალავი ფერითა. და გამოიყვე და ერთი კონკრეტული სეგმენტი, რომელიც საკმაოდ დაუცველი იყო, ეს არის ცოცხალი კულტურა. ანუ ხალხის ხალხშიგნით არსებული სხვადასხვა ლოკალურ ტერიტორიულ ერთეულების ან სოციალურ ჯგუფების წიაღში არსებული თოცხალი კულტურული ფაქტი და ამ ყველაფერს დაერქვა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა. ოდნავ ყურს გვწრის ეს ფრაზა, მაგრამ ასე არის მსოფლიო სტანდარტი. და აი ამ არამატერიალური კეთილი რა განსხვავებაა მაშინ ესეც აღნიშნოთ არამატერიალურ და მატერიალურ. ანუ რო როგორც ჩანს მატერიალური პროგვიზიტავს და შესაძლოა რომ აი ეს რაღაცა გაღიზიანება რომელიც თქვენ აღნიშნეთ, სწორედ ამას უკავშირდებოდეს. ანუ არ თვლიდეთ მის მასშტაბს, ვერ ხედავთ, ვერ ვზომავთ. ესეც <li>სრულიად ბუნებრივია, იმიტომ რომ სამწუხაროდ სკოლებში ეთნოგრაფია არის ცעולה და ის აი ანი და ბანი რასაც ჩვენ პირველივე სემესტრის პირველივე შეხვედრისას ვახსნით სტუდენტებს, რომ კულტურის ფაქტების ერთმანეთთან შედარება არ შეიძლება ეს არის უკულტურო მიდგომასაკითხისადმი აი ეს დაინახა სოფიომაც და ანუ რას ნიშნავს არામატერიალური კულტურული მემკვიდრეობა ეს არის ისეთი ფაქტები რომლებიც ცოცხალი არის დღეს ყოფაში, რომeltakan zo gierti gakrobis piras ari da sasurvelia misi datsva. ეს შეიძლება იყოს ეპერი გამოხატვის ფორმები, ანუ ფოლკლორი, სხვადასხვა დღესასწაულები, რიტუალები და რაც ძალიან საគួរადღებოა, agritwe ტექნოლოგია შექმნისა в깟есть იქნება саме урнеокухтит, ан გამოқენებიти культурис махасятеблеби, в깟есть шенеблобис технология, тбоизолации сашуаллеби та асісемдек. ანუ როგორი წახალისება ხდება რომ თუნდაც ვთქვათ ცნობიერება ამ მაღლდეს ამ კუთხით ანუ ვიღაცამ ვინც ვთქვათ აქამდე დააგემოვნნა და სპეციალურად და ჩავიდა მცხეთაში მცხეთურ ღვეზელისტვის აღმოაჩინოს რომ მისი ისტორია დაახლოებით 70 წელს ითვლის და უკავშირდება კონკრეტულ ადამიანს რომელმაც მერე თაობებს გადასცა ეს ველაფერი ხო И батонното, ану ის თავის კონტექსტში არის ძალიან ფასეული. მას აქვს თავისი ისტორია, თავისი ტრადიცია, მას აქვს მომხარებელი და ამ ყოველפרי ტექნოლოგია ცოცხალი არის. და ამიტომ ყოლა იმ მოთხოვნას აკმაყოფილებდა შემოტანილი ბარათი, რომელიც გაწერილი არი კანონდებობით. ა აქ ძახსა ყურატღუა ის გარემოებაც, რომ საზოგადოების ერთნაირს რატომღაც ეგონა რომ ეს იყო მომზადებული იუნესკოსი შეсаტანად. თუნებას მომცემთ ორი სამი სიტყვით ავხსნი ამ პროცედურას იუნესკოს არામატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტრუქტურა ძეგლების სტატუსის სუბორდინაცია არსებობს პირველი და ყველაზე მრავალრიცხოვანი რაში ჩვენ სამწუხაროდ ჯერ მოვი კოჭლებთ ეს არის 10 კგ-იანი მშენებლობის ძეგლები 10 კგ-იანი მაგალითად ეხა ქართულ გარემოში ჩვენ სხვადასხვა მხარეში სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფში ისიც საქართველოს კულტურა არის სხვადასხვა სოციალურ ჯგუფში თუნდაც აი მასკულტურის ნაწილი იყოს ეს ყველაფერი მაგრამ არსებული ცოცხალი ფაქტები რომელთა გარკვეული ბარათის შექმნის შემდეგ ენიჭებათ ეს სტატუსი ამას აღემატება მეორე უმნიშვნელოვან ის სტატუსის მქონე სეგმენტი, ეს არის უკვე ეროვნული სტატუსის მქონე ძეგლები. აი ხა მაგალითად, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, აქ იყო კიდევ ერთი ქართული ხორბლის გამოყენების და მასთან დაკავშირებული ტრადიცია, რიტუალები და ასე შემდეგ. ეს ცოცხალი კულტურა არის. აი ამას უკვე ვამზადებთ იმისთვის რომ მას მიენიჭოს ეროვნული ძეგლის სტატუსი. და სულ ყველაზე მაგალი სია نسخة ეს არის წარმომადგენლობითი სია, სადაც სამწუხაროდ ხოლოდ 4 ძეგლი თურქეთს წარმოგიდგენთ. მოდი შევახსენოთ ჩვენს სვენალს და მაყურებელს რომ იუნესკოს სიაში აზერბაიჯანს 15 ძეგლი, სომხეთს 7, ხოლო საქართველოს სულ რაღაც 4 ძეგლი ხავს შეყვანილი. ესენი არიან პოლიფონიური სიმღერა, ქევრის ღვინის დაყენების სულძ ეს ქართული ტრადიციული მეთოდი ან ბანი და ჭიდაობა. კი ბატონო. აა სამწუხაროდ მოკლეა ძალიან ჩვენი ამ ადგილობრივი მნიშვნელობის სიაც და ეროვნული სტატუსის სიაც და ამხრივ ძალიან მეური გვაქვს გასაკეთებელი. კეთილი. მოდი ახლა ავხსნათ რამ გამოიწვია ასეთი მოდი დავარქვათ gaugebroba. რა ვერ გაიგო საზოგადოებამ. ანუ თქვენ როგორც თავად თქვით, მათ შესაძლოა რომ ეგონათ რომ ეს იუნესკოს ვთქვათ სახelit ხდებოდა, რა უშლის ხელს გავსი ტიპის წახალისებას, ან ვინ შეიძლება განაწენდეს ამაზე. რა ხდება რეალურად, ოდესაც ჩვენ ამ არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ჩამონაცვალს, ჩამონაცვალს ზრდითანო. რეალურად რა საქმეს ვაკეთებთ ამით? ვაკეთებთ კარგ საქმეს, იმიტომ რომ იზრდება ამათუიმ კულტურის ფაქტის ცნობადობა, რაც საყურადღebo არის ბევრი კუთხით და იმცხეთური ღეძლის შემთხვევაში ან მესხური სამძარეულის რამდენიმე ელემენტის ზეგლის სტატუსის მინიჭების შემთხვევაში აფოპის ჰინკლის დამზადების ტრადიცია მესხეთ თა ძალიან მნიშვნელოვანი სხვა კერძებიც აქვს რომელთა შესაძაც იმედია შემოვა ბარათები ასევე ხამხარეების შესაძაც isnechnos, rom um, garkveuli jgupebi da interesdebiani am traditsionuli kerdzebis ganqrzobitobit, am qolap'ershchirdeba shesabamisa, matchoris utsqoelobis, turistebis da shesabamisa mat etsodinebat da daakavshireben isini chvens kveqanas konkretul produktan. modi vaghiarot, rom dges isevragavt albat qoveltvis, talian mishnolovaniyas sakvebi komponenti. იმისთვის რომ ამ გარკვეული მოგონებები აღkeitsрас, მით უფრო თუ ქვეყნის შესწავlasz, ახორციელებ, გარდა იმ თქვათ ხის შესაძინიშნავებისა, რომელსაც ხედავ, უყურებ, აფასებ, არ მისახებაც გაქვს ინფორმაცია, ასევე ძალიან ნიშნელოვანი ელემენტი არის, ასე ვთქვათ, გასტრონომია და ეს ასევე ადამიანს აღზენებს კონკრეტულ თქვათ რაღაც ქვეყანას ისტორიას. ту მეტი მსგავსი ტიპის მოგონება იქნება დიო სოფიო სხვა და სხვა კუთხეში გაბნეული რა დაშავდება ამით არაფერი არ დაშავდება ხ მე არ მინდა ვიყო კრიტიკული მაგრამ აი შემზარავი ფაქტმა რომ საქმეში სრულიად ჩაუღედავი ადამიანები იყვნენ ძალიან კატეგორიული სამწუხაროდ აგრესიული რატო რას ამობთან პირადი მიმოწერების გონა პირადი მukharis წერილებით მომივიდა ძირეツლოვანი შვილითაც დამემუქრნენ და აი რა ჩამოგითვალოთ ეს იყო სრულიად შემზარავი და მართალი გითხრათ ძალიანაც იმოქმედა ჩემს ჯანმრთელობაზე ამ კვაფერმა მაგრამ მე ხომ ვიცი რომ ვაკეთებ კარგ საქმეს იმ შესანიშნავ მეცნიერებთან ერთად რომლებიც არიან ამ სექციაში და ვისი დარგის აღიარებული სპეციალისტია ყოლ ამatკანი გაკეთდა ამიც კარგის საქმე შესაბამისად ნებისმიერ ქართულ ჩვენს მოქალაქეს ხომ უნდა უხაროდეს ერთია სუბიექტვიზმი რომ მე ситуазиу в тукот ар момцоц схетури гвезели, маграм чунхом араварцам qaros cipi. чунхом უნდა შეგვეძлос ფაქტის ობიექტური შეფასება, ანუ ეს კონკრეტული საქმე დაადგება იმ микрорегиოს ზოგადdadn схეთას. შესაბამისად იქნება დადებითი ფაქტი. და რომც არ კონდეს ამ ყოლაფერს ეკონომიკური циркуლაციისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი, თავისთავად მაინც ხომ კარგი ფაქტი არის. და როგურ შეიძლება ერთმანეთជាდა რო sveti choveli და ეს კონკრეტული ერთი სეგმენტი. ეს არის სრულიად არაობიექტური მიდგომა და სამწუხაროდ სასაცილოც, იმიტომ რომ ახლა მე მაგალითად кванტურ მექანიკაში აზრი არასწორს გამომიტყავს, იმიტომ რომ ვერ ვერკვევი. მე და ყოველს ვურჩევდი რომ ვიdre ეკალამს ხელში ავიღებდეთ, ვიdre Facebook-ით აი გმირულ და ყიჟინას დაውცემდეთ და შევეცდებით რომ თქვი და დავაშინოთ სხვადასხვა ჯგუფები ამ ჩვენი ყიჟინით ძალიან სასაცილოები რომ არ გამოვვჩდეთ, ჯობს ელემენტარული ცოდნა შევიძინოთ და მერე ვისაუბროთ. ასეთ შემთხვევაში აგრესიაც ნაკლები გვექნება, იმიტომ რომ აგრესია ანგრევს ადამიანის ჯანმრთელობას და ყველას ვურჩევდი, რომ პირველ რიგში საკუთარ ჯანმრთელობაზეci ფიქრონ. კეთილი. ა ჩვენ გვახსენება ნობილი და ნიშნავანი შეხედრები, სოფლის სხვა და სხვა ქვეყნის ლიდერების, რომლებიც ჩამოდიოდნენ ჩვენს ქვეყანაში და თვქოთ განსაკუთრებული რუდუნებით ვაცნობდით ამათუიმ კერც. ხორცი ნიდიცაიდან იყო ეს და რაღაცა განსაკუთრებული გემრიელი რომ იყო და მე ხშირად ამ თემას განვიხილავდი ხოლმე. როგორ ფიქრობთ, მაშინ როდესაც 21-ე საუკუნეში ყოველפרי არის მაინც მონეტიიზირებული ხო? კიდე არ კიდე ფიქრობ როგორ გააpiarო ან რა შექმნა რაღაც ბრენდი ისეთი, რაც შენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი იქნება. ამ ტიპის აქტივობები ჩვენ ვისაუბრეთ რომ კი მნიშვნელოვანია. თავად თქვენი შიგნითაც იგივე ცნობიერების გაზრდისთვის რამდენად მნიშვნელოვანია და თავად ეს სიტუაცია რომაგვიხსნათ კიდევ ერთხელ. როგორ ხდება, კარგი გავიკეთ თქვენი სპეციალისტი ხართ, მაგრამ ვინმე მომგმართავთ რაღაც ჯგუფია, რაღაცა ფორმა ივსება, აი აღნიშნეთ რომ წერილი. რა თქვათ ეტაპებს გადის ეს კონკრეტული ესა თუ ის თქვათ ჩამონათვალი რომელიც მეც ეგლი სტატუსი იხებს. გმადლობთ ამ შეკითხვისათვის. სამწუხაროდ თავის დროზე როდესაც ჩვენ შეუერთით ამ კონვენციას არ იქნა შედგენილი ჯგუფის სპეციალისტთაგან რომელიც მოამზადებდა სასტრაფოდ მოსაწიებელ ინფორმაციას პრიორიტეტებს გამოყვეთ და გაქრობის პირას არსებულ კულტურის ფაქტებს შეისწავლილი და ამას რასაკვირველია ფინანსების სჭირდებოდა მონდომებას სჭირდებოდა. ეს არ გაკეთდა. ამიტომ სრულიად დაი თვით დინებაზე იქნას საკითხი მიშვებული, ანუ არსებობს შესაძამისის ბარათი, რომელიც არსებობს სააგენტოში და მსურველი მიდის იღებს ამ ბარათს განცხადებას წერს და შემდეგ ავსებს. ანუ ჩვენთან შემოდის ასე საკუთარი ინიციატივებით გამოთქმული აზრი, რომელთანაც ძალიან მეური ბარათი, რომ რამდენიმე ხანის წინაც მუშაობდი ამ სекციაში. ეს არის ჩვენი მხრიდან სრულიად უანგარო სამსახური, ჩვენი ქვეყნის წინაშე. და ანაზღაურება თქვენ არ გაქვთ და იხე მოგიყვეთ და მაგერად გაქვთ წევლა და ქოლა კი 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 ეს ხواد აქვს და შემოდის ბარათი რომელიც უმრავლეს შემთხვევაში რადგანაც არის არეთნოგრაფის არაფოლკლორისტის და ასე შემდეგ შეძგენილი არის კერძო ინიციატივა ადამიანთა ჯგუფის არის რასაკვირველია თავიდან ბოლომდე გადასახალისებელი ამიტომ ჩვენ ჩვენს დროს შრომას ვდებ თამაში კომისიის წევრები ურჩევთ თითეული ჩვენგანი ჩვენი დარგის შესაძერის წოდნაც გამოვხატავთ ვაჟლებთ შესაბამის წყაროებს ხშირად ვაჟლებთ სამეცნიერო ლიტერატურას კარგავ თამაში ძალიან დიდ დროს შემდეგი ჯგუფი ამ ყოლაფერს იღებს გადაამუშავებს ხელახლა წარმოადგენს პარაც ამას ეჩნობა ჯერ ადმინისტრაციაც ელცადაცვის აგენტोसी და რაც შეიძლება საჭიროდ რომ შეესაბამება ადგილობრივი ინსტიტუციის სტატუსს ხელახლა გვიგზავნიან კომისიის წევრებს უკვე ასეთი ჩასწორებული სახით ვიკრიფებით დეტალურად განვიხილავთ და ვუყრით კენჭს აი ესეთი პროცედურა თუმცა ჩემი აზრით ჩემი აზრით ალბათ ჯობდა როგორც არი თქვა თურქეთში როგორც არის აზერბაიჯანში როგორც არის ავსტრიაში აი შეიძლება და შექმნელიყო მუშა ჯგუფის სპეციალისტთაგან, რომელთა და ყველა ჩემსავით მოხალისეობრივად ვერ მოストყობს მუშაობა, quorum, რომელთა ეკნებოდათ შესაბამისი ფინანსური ანაზღაურებაც და შეადგენდნენ ნუსხას. તો აუცილებელს ისას, ქართული კულტურის ცოცხალი ფაქტებისა, რომელიც არის მნიშვნელოვანი ეროვნული კუთხითაც და ძალიან საყურადღებო სოციოზ twists-ით. და მე როგორი მოხდებოდა გაpiroვნება, ანუ ჯგუფ ყოველ ტიტული ჯგუფი, დაინტერესებული პირები მოიძიებდნენ ამ კულტურის ცოცხლად შემსრულებელ ადამიანებს და შეადგენდნენ პარაც. აი ეს თქვათ ისტორია, როგორ როგორ დრამატურგიით მიდის რომ ავხსნან. თქვათ შემოვიდა კონკრეტული განაცხადი, როგორ სწავლობთ თემას. თუ თქვით როგორც გtildeობთ რომ ახსნათ და მოუძლებნოთ გარკვეული საფუძველი რომ ის ნამდვილად იმსაყურებს ძეგლის სტატუსი არის თუ არა ეს დროს და ეპოქებში ვთქვათ გაწელილი ანუ რაღაც კრიტერიუმი ამ კუთხით არის თუ არა დაშვებული და ასევე თქვენ როგორც აღნიშნეთ ეს ახლაც უნდა მიდიოდეს ეს პროცესი ხო ანუ ხალხიში ანუ რეალურად ყოფაში ჩვენს ყოველდღიურობაში გასირამ უნდა ხდებოდეს ა ვაფასებთ ჩვენი ორი მიდგომა, ეს რაც არის დაწესებული 유네스코스 მიერ, რომელი კრიტერიუმებიც უნდა იყოს დაკმაყოფილებული და პარალელურად ჩვენ ინდივიდუალური ცოდნის საფუძველზე ვაფასებთ ამ ყველაფერს, რომ ეს კონკრეტული აღწერილი ფაქტი რამდენად შეესაბამება რეალობას, გვაქვს თუ არა მასთან დაკავშირებული დიაქრონული ჭრილი, გავრცელების არეალი, გავრცელების კულტურის ფაქტი. что, кроме лиме фактов, которые они миси историули განვითარების დინამიკა და randomNumber სწორად არის ფაქტი აღწერილი და მართლა არსებობენ თوارა миси დღეს შემსრულებელი პირები. ამიტომ ამისთვის სრულიად საგმარისია ის ცოდნა, რომელიც კვალიფიციურ სპეციალისტს აქვს ქართული კულტურის ცოდნისა, ტრადიციულ კულტურას გულისხმობ და მეoret sai საზოგადოებას რატომღაც ეგონა რომ ესა თუის ფაქტი, რომელსაც ადგილობრივი ძეგლის სტატუსი მიენიჭება, უნდა იყოს უსაშველო დროში გაწელილი, როგორც ჩვენ მიჩვეულნი ვარ ჩვენი ხანძრივის ისტორიის გამო. არა, სრულიად საკმარისია random-ი მეთაობაში იყოს ეს ფაქტი ცოცხალი და არც ის არ არის აუცილებელი, რომ მას კონდეს მაინცდამაინც ადგილობრივი წარმომავლობა. განერგ ნიშნულოვანია დროულად ამ სტატუსების მინიჭება. ა ეს ხომ არ დაგვიცავს, თქო, ამ რისკებისგან, რომელიც მუდმივად გვესმის, თქო, მონათესავე, სამეზობლო, ასე ვთქვა. მაგრამ ერთ ხო კავკასიურ ქვეყნებს გული შემოფერით წარსული აქვს, ხო, რაღაცებს ვიყობთ, რაღაცებს ვერ ვიყობთ, რაღაცებს საერთოდ გონია, რაღაცები განცხოვებულია. ანუ ამ ყუთითაც ხომ არ ხდება, თქო, ის, რაც შენია, ნამდვილად გამოგკვეთო და დაიცვა. ауჩილებელი არის ჩვენი თანამშრომლობა მეზობელ ქვეყნებთან ამის ძალიან დიდი გამოცდილება არセბობს ოფლიოში აი მაგალითად ძალიან გული მწყდება რომ თავის დროზე ევროპის რამდენიმე სახელმწიფო მწარადგინა ერთობლივად და საერთაშორისო ძეგლის სტატუსი აქვს შევარდენის ნადირობის ტრადიციას და ამ დროს ეს უძველესი დროიდანვე ყველა წყაროტი დასტუქმდა საქართველოს და წოცხალიც არის ანუ ის უქვი არის საერთაშორისო კულტურული მემკვიდრეობა იმ მეური ევროპული ქვეყნისა და ჩვენ შევდგეთ შეوذელით ბაზიერობის ტრადიცია გაძეგლდა მაგრამ თავი შდ्रुზი რომ მეტი კომუნიკაცია ყოფილიყო საერთაშორისო კონტექსტში ჩვენც იმ ქვეყნების ჩამონათვალში ვიქნებოდით დღეს და ამიტომ აი თუნდაც როდესაც ადგილობრივ ძეგლზესა უბროთ არ არის აუჩილებელი ეს ადგილობრივი კულტურის ძეგლი მხოლოდ ჩვენთვის იყოს დამახასიათებელი არა იყოს თუნდაც შემოსული მაგრამ ასაკად გილობრივი ელფერი კონდეს შეძენილი და უკვე თაობები ამ ყოლაფას აწარმოებდნენ და ნინახავდნენ ამ ძობნას. ასეთ შემთხვევაში საკმაყოფილებს იუნესკოს კანონით გაწერილი ყველა მოთხოვნა და მეზობელ სახელმწიფოებს რაც შეეხება ისერიოზული აი მაგალითად აშუხობის ტრადიცია ან თქვა ლავაშის ცხობის ტრადიცია და სწირათ არის ჩვენს მეცოდოს სახელმწიფოთა შორის და დავის საგანელისტვის მეცოდებინა ინფორმაცია 2014 წელს სომხეთმა ლავაშის გამოცხობის წესი შეიტანა ჩამონათვალში 유네스코ს ჩამონათვალში და უკვე 2 წლის შემდეგ 2016 წელი აზერბაიჯანმა პურის ფქვილისგან ლავაშის ასევე ყატირმის იუბკის და იუბკის ხობა გააצלე ასე ვთქვათ კი ბატონო ანუ ორივე მ დადასტურა თავთავიანთი სოციოკულტურული გამოცდილება დიახ ხაディア ერთი და იგივე კერ სახეობა არის მაგრამ იმთავისი ეროვნული ელფერით ამიტომაც შეძლეს აი ეს სერიოზულად ეკიდებიან ისინი თავიანთ ცარს უს და თანამდებობას და და მოწმუნდით რომ ჩვენი საზოგადოების ნაციલિზმი ჰილისტური განწყობისაგან სრულად განxsყვდებიან. მე რა მაინტერესებს, აი პოპულარული კერძები, თქვათ ხაჭაპური, რაც ვიცით, ხო? აი ოდესღაც რო ძეგლის სტატუსით დავინახოთ. არის უკვე. არის ხო? კი, არის. რამდენიმე ესეთი ძალიან ქართული ეროვნული კერძი მათობა ხმერცოქი არისოზე ამ ამბავი თუ არ მოყვა. თუ ყველა ვაღიარებთ რო ხაჭაპური რაღაც თუ пиратеსია თქვათ წხეტურ ხეზელთან არის. იცით ხო? არ მინდა ამ თემაზე აპელირება მაგრამ აქ ალბათ პოლიტიკური კონტექსტით თვალსაჩინო ჩვენ და სამწუხაროდ როდესაც გვირჩევनिया გარკვეულია ესეთი პოლიტიკური მსოფხედვის გამო агресия გამოვავლინოთ თუნდაც ისეთი ფაქტის адმი რომელიც ყოლას წაადგება ყოველთვის კარგია მაგრამ ჩვენ არ მოგწონს იმიტომ რომ იმიტომ ოახლოესი მომავლის სიახლებს გითხარით ამ კუთხით კიდევ თქვა ეროვნული ძეგლის სტატუსით რა შეიძლება ვიხელოთ აი ხა ხორბლის ტრადიცია და რიტუალები მზადდება და პირადად მე ვინაიდან თანამშრომელი არა ვარ სააგენტოს იმ გარემდან ვეხმარები ჩვენ მეცნიერები მათ ა პირადად მე რო ვხედავ რომ აი მინდობილი არის ეს თვითდინებაზე ეს საქმე. ახლა გადავწყვიტე ორი ბარათი მოვამზადო. პირველი ეს არის ერდოგ ვირგვინიანის ახლებს შვენებლობის ტრადიცია. ამჟამად სამწუხაროდ უკვე მხოლოდ სამწღე ჯავახეთში შეგანეს აღარ შემოქცა და მეორე ხალხური თღესასწაული ლამპრობა. აჰა. ასევე ამ თღებში დამიკავშირდნენ ინიციატორები, რომლებიცდილობენ რომ მოამზადონ მე დავეხმარები და სხვა ეთნოგრაფებიც აუცილებლად ქრისთულთა მოხსენიების რიტუალი ახლა მხოლოდ სვანეთში ძირითადად, მაგრამ ინდივიდები რაჭალეჩულმშით თიულეთ გუდამაყარში წარნიშნავენ და საინტერესო ის არის, რომ ამ კუთხითაც ჩვენ სოციო-კულტურული მემკვიდრეობის კონტექსტში დაგვასწრეს. ასე თი მსოფლიო ნიშნულობის დღესასწაულად აღიარებული არის ულთა მოხსენიების ესპანური დღესასწაული და მიცვალებულების დღე მექსიკაში. ან მე თუ ამ კუთხით ჩვენ შევნიშნეთ აა გინდათ რომ ის ყოველდღიურ დროს აა გვასწრებენ ხოლმე და მე მე აქვს პრეტენზია რომ კი ბატონო სამწუხაროდ არ გამოდის ის შედეგი რისი სურვილიც ყოლას აქვს. ნუ მე გგონი ყველამ თავის საკნირო გააკეთოს. იქნება მგონდა ძალიან კარგი. აა მე ვფიქრობ რომ ამაში რაღაცა სენსაციის მარცვალი ნამდულად არდებს. ეს თემა არის ჩვეულებრივი თემა ძალიან კარგი. არ არის არაფუჭებს თუ არ ვაკეთებთ კიდევ ერთი ვთქვათ ჩამონათვალი არის საინტერესო იმ კუთხით რომ იზრდება ეს ჩამონათვალი და ყველა ის რაც ჩვენი ყოფის ნაწილია, რაღაცნაირად იღებს თავის დამსახურებულ სტატუსს ამ წლებისა და ათლევლების განმავლობაში. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრეთ და გავარკვიეთ რა კრიტერიუმები შეიძლება გაისარდოს არამატერიალური კულტურული მემკვიდროების ეკლესია ქამონათვალი ჩვენს სტუმართან ეთნოლოგი როზეტა გუჯეჯიანთან დიდი მადლობა კაბტან როზეტა. მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ და მე ამი დავემშვიდობები ჩემს ძენელს და მაყურებელს. მადლობა გადაგიხდით ყურატებისთვის. ნახვამდის.